توحيد نشناوس ارت غمرتيانوس ارت غمرتيس تاقوانيس تيماس ارت غمرتيس مورتشيليبس რატკომა როდესაც დადგება ღმერთზე საუბარი, ყველა ამბობს რომ ერთი ღმერთის გვწამს. ე ღმერთი ერთია. ქუჩაში რომ გააჩერო კაცი ისიც იმას იტყვის. ქრისტიანი, ებრაელი, ნებისმიერი რომ გააჩერო, იმასაც კითხო, ისიც გეტყვის რომ ღმერთი ერთია. თუმცა ჩვენ არ საუბრობთ ამ ფორმით, ასე ზერელე ღმერთის ერთობის აღიარებას ან იმის დადასტურებას. ჩვენ ისლამი მოითხოვს ღმერთის ერთობა გამოიხატებოდეს ჩვენ სიტყვებში ჩვენ საქმეებში ჩვენს აზროვნებაში ჩვენს გულს ნადებ ნიეთში ყველაფერში უნდა გამოიხატებოდეს ღმერთის ერთობა მაგალითად შირია შემთხვევები, როდესაც გვესმის, რომ ხალხი იფიცება დედას, იფიცება სიცოცხლეს, იფიცება შვილებს, იფიცება ოჯახს. და მსგავსი რაღაცა. ისლამი ამბობს, რომ შენ თუ ერთი ღმერთი გიყვარს ნამდვილად ჭეშმარიტად და ყველაზე და ყველაფერზე ძვირფასი თუ ღმერთია შენთვის, მაშინ შენთვის საფიცარი ღმერთი უნდა იყოს. ღმერთის გარდა სხვა რაღაცაებს თუ საფიცარად გაიხდი, გამჩენელი ღმერთი ამით კმაყოფილი არ არის. გამჩენელი ღმერთი კმაყოფილია, რომ ადამიანის საფიცარი მხოლოდ და მხოლოდ ერთი ღმერთი იყოს. ეს რას ნიშნავს? წარამარა ყველა სიტყვაზე ღმერთი კი არ უნდა ვიფიცოთ. წარამარა ფიცისგან თავი უნდა შევიკარგოთ. და როდესაც სერიოზულ საქმეზე მიდგება საკითხი, იქ მხოლოდ ღმერთი დავიფიცოთ. როდესაც ჩვენ რაღაცას გვეშინია და ვეძებთ შველას ამ საქმეში საშველად მხოლოდ და მხოლოდ ღმერთს უნდა მივმართოთ. თუ ჩვენ გვეშინია რომ თვალი არ გვეცეს, მაგალითად, ამისთვის საშველად ღმერთს უნდა მივმართოთ და არა მაგალითად ჟანგიან ნალს. რომ სახლის შესასვლელზე ჩამოგიდავ იმას და თვალი აღარ გიცემა. აი ასეთ ერთ ღმერთიანობას მოითხოვს ისლამი ჩვენგან. თორემ ისეთი ერთ ღმერთიანობა კი არა მაგალითად როგორც ქრისტიანები ამბობენ ღმერთი ერთია თუმცა სამობით ღმერთი ერთია თუმცა მაინც მიდიან და ხატის წინაშე სანთელს დაანთობენ და იმას ევედრებიან ასეთი ერთ ღმერთიანობას ისლამი ბათილად ცნობს და არ აღიარებს იმას ჭეშმარიტ ერთ ღმერთიანობას სწორედ ამიტომ ჩვენ ვუღმავდებით ყურანის აიათებს შუა მოვალეს ესერამის სუნნეთს მის ჰადისებს და ვცდილობთ ვისწავლოთ ერთღმერთიანობის ის ფორმა რომელზეც ჩვენი გამჩენია კმაყოფილი რომლითაც ჩვენი გამჩენის წინაშე უნდა წარსდგეთ და ამის სანაცვლოდ მას ჯენნეთი უნდა მოუთხოვოთ ჩვენ ამ რწმენის სანაცვლოდ პრეტენზია გვაქვს ჯენნეთზე ადამიანი სარწმუნოების მხრივ შმარიტი იქნება თუ ბათილი იქნება გარკვეულ ჯაფას გაწევს ხოლმე გარკვეულ რაღაცაებზე უარს ამბობს თავისი რელიგიური წამსი და გამომდინარე გარკვეულ სირთულების მოთმინება უწევს ეს ყველასთვის ერთია ზოგადად რომ ყველა რაღაცა თავისი რელიგიის თავისი წმენის მიმართ ვის ითმენს რაღაცას ჩვენც თქვათ რაღაც ჰარამებზე შორს ჰარამებისგან შორს გავართ ან ლოცულობთ ან რამაზანის თუ არა დადგება და იმ ცხელ დღეებში მთელი დღის განმავლობაში უჭმელ უსმელი ოფნა გვიწევს მთელი დღის განმავლობაში ანუ ამ სირთულებს ვითმენთ რაღაცას წვალობთ ოფს ღრით მაგრამ ყურადღება უნდა გავამახვილოთ იმაზე, რომ ეს ჩვენი ნაწვალები ტყვილად არ დარჩეს. და რახან წვალობთ, რახან ვირჯებით, რახან ოფს უღრით, შედეგიანი აღმოჩნდეს. რა იგულისხმება მაშინ, თუ ადამიანში რწმენა სწორი არ არის, თუ რწმენა წრფელი არ არის, თუ ადრესატი ზუსტად არ ყავს არჩეული თავისი იბადეთების,
მაშინ მისი ამდენი ნაწვალები, ამდენი გარჯა, ამდენი ოფლის დაღვრა, ამდენი გაღებული მოწყალება სადაკა შეიძლება ტყულად აღმოჩნდეს, წყალში ჩაეყაროს. როგორც მაგალითად, როგორც ადამიანმა თქვა დაწერა მესიჯი და უგზავნეს ვიღაცას. აგრიფა ნომერი, თუმცა ბოლოში ერთი რიცხვი შეცდომით დაწერა. მისი იმდენი ნაწვალები, იმდენი ნაწერი მესიჯი, ტყულა აზრი არ აქვს, სხვაგან მიდის. იქ არ მიდის, სადაც მას უნდოდ. აი სწორედ ეს არის რწმენის სისწორე. რომ ღმერთს როგორ სურს, რანაირზეა კმაყოფილი, გამჩენელი ღმერთი, ის ავირჩიოთ და იმით მივიდეთ მასთან, რომ ამდენ ნაწვალებ მიხვალ და გეტყვის, რომ მე შენთვინე გარდი მივალებია. მაშინ ამიხვალ, უკან დასაბრუნებელიც არ გაქვს. ამ ქვეყანაზე უკან დასაბრუნებელი გვაქვს ჩვენ, გამოსწორების შანსი გვაქვს, თუ რაღაცა გვეშლება, თუ რაღაცა არასწორეთ ვიცით, ან არასწორე გვიკეთებია ჩვენ ცხოვრებაში, თეობეს კარი ყიამეთამდე ღია არის. ვიდრე ადამიანს სული აქ არ მოადგება, უკვე სული ამოსლას რომ დაიწყებს, ნახევარი ამოსულია და მიხდება, რომ უკვე გასაქცევი არსად აღარ მაქვს და მე ამბობს, რომ მე მაპატიე ღმერთო ვინანიე, ამას უკვე ფასი აღარ აქვს. ვიდრე აქ ყელში სული მოგვაწვებოდეს, მარამდე ჩვენ გვაქვს შანსი, რომ გამოვასწოროთ, ვისწავლოთ, ღმერთ შევიведროთ, თეობა გავაკეთოთ და გამჩენელი ღმერთი უსაზღვროდ წყალობელი და პატიებელია. ის აუცილებლად მიიღებს ჩვენს მიერ გაკეთებულ გულწრფელ მონანიებას. თუმცა აქ რომ მოადგება უკვე სული ყელში, ამის შემდეგ უკვე თეობის კარები დახურულია იმ პიროვნებისთვის. ზოგადად ყიამეთი რომ დაიწყება, მის შემდეგ უკვე დასრულებულია თეობის. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ რომ ვისწავლოთ ერთმერთიანობის ის ფორმა, რომელიც ყურანსა და სუნნეთშია მოცემული.